Ღიბულის მუნიციპალიტეტის ტერიტორიაზე ცოფის პროფილაქტიკური ვაქცინაცია დაიწყო, რომლის ფარგლებში მოსახლეობის კუთვნილი ძაღლი და კატა სამთვის ასაკიდან იცრება. ვაქცინაციას კვალიფიციური ვეტერინარი სპეციალისტები ახორციელებენ და მოსახლეობისთვის აცრები უფასოა. ცხოველებს 1 მილიგრამი ვაქცინაცია წონის ასაკის და ჯიშის მიხედვით უკეთდება და მათ იმუნიტეტი ვაქცინაციიდან 14 დღის შემდეგ გამოუმუშავდებათ. მიმდინარეობს შინაური ცხოველების ძაღლის და კატის ვაქცინაცია ცოფის საწინააღმდეგოდ. გვაქვს ძალიან კარგი მაღალი იმუნიტეტის ვაქცინა. მინდა გითხრათ იმის შესახებ, რომ ეს არის ერთწლიანი იმუნიტეტი აქვს აღნიშნული ვაქცინას, რომლითაც ახლა ვმუშაობთ. დაცული არის ცხოველი, რა თქმა უნდა, ასევე დაცული არის ადამიანი, რომელიც შეიძლება იყოს ცხოველისაგან დაკბენილი. ქებულის მუნიციპალიტეტში გეგმა არის 2000 და ამ წუთებს გვაქვს აცრილი 1500-ამდეს. და მეგონი უახლოეს ერთკვირაში დავამთავრებთ. ორი კვირა ჭირდება იმუნიტეტის გამოშვება და ერთ წლის განმავლობაში არის დაცული ცხოველიც. და თქვათ, რომ უკრინოს ვეგაცას ან დაფორჩქნოს დაცული ერთ წლის განმავლობაში.